ლუკამ და ბირი მთელი საღამო ითამაშეს. ლუკას კვირად დაეძინა. სეზმარში მეკობრე ნახა. ღობიდან 20 ნაბიჯზე და ვარდის ბუჩქიდან 10 ნაბიჯზე ძვირფასი განძია. როხროხით თქვა მეკობრემ სიზმარში. მეორე დღეს ლუკამ ბარი აიღო. ნაბიჯები გადათვალა და თხრა დაიწყო. მალე ღრმა ორმო ამოთხარა. ორმოს გვერდით მიწის გორა გაჩნდა. ლუკამ ორმოს თხრა გააგრძელა. თხრიდა და თხრიდა. ორმო სულ უფრო ღრმავდებოდა. მიწის გროვა კი სულ უფრო მაღლდებოდა. ლუკა თხრას განაგრძობდა. ახლა ორმო ძალიან ღრმა იყო. მიწის გროვა ძალიან მაღალი. ლუკამ ამოიხნეშა. მერე შუბლზე ხელი გადაესვა და თქვა: ძალიან დავიღალე, მეტი აღარ შემიძლია, უცებ რაღაც შეამჩნია. ეს ძვალი იყო, სწორედ ის ძვალი ბიბი, რომ დაათრევდა წინა კვირას. ასე რომ ლუკას განძის ნაცვლად ბიბის ძვალი ამოთხრილი ორმო და მიწის გროვა შერჩა. რა უნდა ექნა? მიწა ისე სევ უკან უნდა ჩაეყარა და ორმო ამოევსო. როგორ დაუჯერე მეკობრეს გაბრას და ლუკა თავის თავს. ამ დროს აივანზე ლუკას დედა გამოვიდა. ორმო რომ დაინახა გაიღემა და ტაში შემოჰკრა. რა კარგია, დიდი მადლობა ლუკა. ამ ადგილას ვარდის ბუჩქის დარგვა მინდოდა. ორმოს გათხრისთვის 5 ლარს გაჩუქებ. მოდი შენს პოლაბაში ჩავაგდო. ლუკა სიხარულით შეხდა. მან ხომ შენიერი ჯილდო მიიღო. ბიბი მაწყ და კუდის ქრისინი დაიწყო.